დავით ხალხს, იმიტომ რომ რაღაცა უნდა ავხსნა, რაც მე უნდა ამენერათ ისა. შუაში რო ჩაერთვებით, გასაგები აღარ იქნება. ზაძნო გაიテستება ჩემი გუშინდელი მიგნება OBS-ის შესახებ rato цვეთ და ლაივებს რო სავარაუდოდ პრივიურო მქონა ჩართული. ანუ იმას سترასაც აგზავნინდა რა გენერირებდა იმავე ფანჯარაში. საوارავოდ ეჩუბა და ყველაფერს. ცუდს. ხო და გუშინ რაღაცა თამაშისს ბოლოს პრივიუ გაუთიშე და რავი არ დაקיດულა გავედი თამაშის ბოლომდე. ბავშთან ერთად რომ ლულს თამაშობდი. ხო და იმედია გამოსწორდა და იმედია აღარასოდეს აღარ გავუკეთებ სტუმრებს იმ ჯოჯოხეთს რომ ანუ ჯერ სტუმრებისთვის დაანცუディア რომ წდება და მოიც მოიც არი ლაპარაკოს მენე და მეორე ჩემთვის ძანაცუდა იმიტომ რომ აუ ძმი ახლა კიბადა ამ ტექნიკურ რაღაცეებში მეფიქრება მე რა ვიმე ხო გავუშვი ის ხوار მოკლედ აა იმის პოსტის აღწერა შეერია რა, კითხვა არის ეგეთი,アドレス პასუხი ამ კითხვას, მაგრამ չაიძი რა ალბათ და არა უშავს, ანუ ახლიდან პასუხიც არ ეთხოვს, რომ რა არის ბალისტიკური რაკეტაო? ხო და მოკლედ მეც თები რო რაღაც ნახევარ საათში ჩავედიო რა ახსნაში. რა არის ბალისტიკური რაკეტა? იდეა რა არისია რომ იმ ისთვის რომ პირველ سوفლი ომამდე, ანუ ხო, ბალისტიკური რაკეტები გამოიგონა, ყოჩხეშ აწარმო პირველი ძდელობები გააკეთა ჰიტლერმა მეორე მსოფლიო ომისას. ჰიტლერის დაკვეთით. ხო და ფონ ბრაულმა რომელიც მე アメリカში კოსმოსურ პროგრამას ხელმძღვანელობთ. ხო და ა იდეა არის იმაში რომ იმისთვის რომ ძინაღდეგის ჯარებს араპირდაピრი ცეცხლით თავში რაღაცა ასაფეთკებელი გაარტყა არსებობს ორი გზა არსებობდა პირولის ოფლიომის დასრულების მერე ერთი გზა არის რომ ლულიდან გაისროლო რაღაცა ანუ ლულიდან გასროლა არ შეიძლება ხო ლულაში ჩატენი რაღაცას უკან რაღაცას ააფეთკებ ეს რაღაცა გაფართოვდება მერსად ვერიპოვის გამოსასვლელს ჩერეზ ლულა გატენის ამ რაღაცას მიაწובה იმას გადააფურთხებ როგორც ლულა დატოა იმან რა და გაისროლე მე თვითონვე ძალ აღარ მოქმედებს მარტო ჰაირის ხახუნი არ ელებს ანუ გასროლის მერე ეს ჭურვი სულ ėlდება მთელი დრო და აფრინდება ზევით და ჩამოვარდება მეორე მხარეს ნიშნულოვანი აქ არის ის რომ ბალისტიკური ტრაექტორით შეიძლება რაღაცა გაისვრი ბალისტიკური ტრაექტორით ზავადა ჩამოვარდება თაღს გააკეთებს რა და ამი ასე წდება შენ რა წონ იმისთვის რომ რაც შეევა მეტი წონა გადააგდო unda didi kuemekhi gaaketot didi kuemekhi znelia didi kuemekhi gamdzleoba znelia sveta <imitation> znelia migorebas ano ai germanelema gaaketes matarabelze idga uzarmazari kuemekhi romelits ro dagemizne bin alien dagze unda evlo akhetikit da stori mosakhovi shegetchia ro ikit estrol ara რო რა შეიძლება შორს ისრო და რა შეიძლება მძიმე რა და რაღაც იმას შეიძლება ლამანში ისროდნენ ანუ რაღაც ძალიან დიდი ქვემიხი იყო რა მაგრამ რასაც ისროდნენ იმისი ზომა შოუ ფარდებელი იყო იმ ხარჯთან რაც დაიხარჯა ამ ქვემიხზე ამის გადატვითო გადატენვა იყო რაღაც ამ ეკრანით უნდა ჩაერაღაცები ხდებოდა რა მოკეთე ertigza რო ვიღა სადღაც араპირ და პირი ცეცხლით თავზე რამე დააგდო არის ქვემიხიდან ბეთკოდა მეორე არის რომ თვითფრენა მიფრინდეს და ჩამოაგდოს ხო პირველ სოფლიოომშიც და ჰა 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 ჰ აა დაემატა, ანუ კარგი აზრი იყო ის, რომ მოდი, იგი რა, ქვემეყიდან კი არ გადავაფურთხოთ რაღაცა. მოდი, ამან მიწიდან რაკეტის ძრავით დაスタートოს. იფრინოს, იფრინოს და ანუ ატმოსფერო ძალიან მალე იშვიათდება, ხო? აი თქვენ ჩვენოთი თითი რომ 8 კილომეტრზე ਵegarсун თქავ, ისეთი გაიშვეთებული ჰაერი 10 კილომეტრზე, თუ იფრინავის გა ის რომ გაიხსნას, მოკვდები ისეთი იშვიათი, ანუ მოკვდები მალე რა, ਵegar ისუნთქებ და ასე შემდეგ. ხოდა მოდი ეს აფეთქება აქ კი არ დასრულდეს ლულაში და მე მთელი დრო ვარდებოდეს ეს ჯური. მოდი რაკეტით გავუშვათ, რომ 2 3 4 კილომეტრზე רוავა, მე კაკრა ძალიან ნაკლები ხახუნია და ამ რაკეტის დახმარებით სიჩქარის დითხანს მოიმატებს. გავწელოთ დროში, სიჩქარის ზრდა რა მაგრამ რა გრავა કે თუ ლძრავი მაინც მალე იხარჯება, ხო, ერთ-ორ წუთში ამოიწובה ის ხანახან რაღაცა 40 წამში, მაგრამ იმ 40 წამში ის ადის უამრავ სიმაღლეზე რა. და მოკლედ ეგეთი იდეისდანერგვა დაიწეს გერმანელებმა, რომ მოდი, რა ხან ჩვენ ლონდონზე რო ბომბდანშენებს უშვებთ იმ ბომბდანშენებს გვიგდება და ხალხი გვიკുടება და თვითმფრინავი ძალიან რთული საწარმოებელია პილოტები რთული გასაცნულია ყოველი გაფრენა მაგარი რისკია ნელა მიფრინავს და ასე შემდეგ მოდი ჩვენ გავაკეთოთ რაღაც бомби, რომელსაც უკან დავუმაგრებთ ракетას, ракеტის ძრავს ეს бомბი ავაგდოთ სიმაღლეზე და მეორე баллистиკური траекториით დაიცეს, სადაც დაواردება და ეს ანუ ა машина, ხო, მე რომ უსაფრთხო GPS-ი არ არსებობდა და დაParameteri არ არსებობდა, იდეა იყო იმაში, რომ იმას თავისი პატარა куდივით ისინი ქონა ფრთები და რაღაც ინერციული ზომის მექანი რაღაც დროსი ნიშნავდა ანუ სიჩქარე იყო და დროსი ნიშნავდა და დაახლოებით რაღაცას ზომავდნენ სად უნდა მოხდეს რა მაგრამ ნუ აი უმეტეს წილად ჩაოლებრივი ანუ როგორც ქვემეხიდან გისვრია როგორ ისვრი ხო ქვემეხინა როგორ არტყამენ მიზანში თუ ექსკალიბურის რაკეტაზე ტურზე არ არის საუბარი მიზანში გასარტყმელად შენ აქ უნდა გაზომო რა კუთხით გაისროლო რამდენი ასაფეთქებელი ჩადო ამის ზონა რა არის აი ფიზიკას რო არსაუბდი და დედამიწის სიმრგვალე უნდა გაითვალისწინო დედამიწა ნამდვილად მრგვალია ყველა სამხედრო მიწისეკ იმიტომ რომ ხომ არა და ვერ გაარტყამი მიზანში, იმიტომ რომ 40 კმ-ზე რო ის ისური სიმრგვალე უნდა გაითვალისწინო, ეს ყველაფერი უნდა გაითვალისწინო, უნდა შე კიდე გათვალო ქარი რაღაცეები და რაც იცი, რამდენიაც იცი და მაშინ ამას რო ავარდებ და იქ ჩამოვარდები, სადაც შეიძლება გათვალე. აცხდება მეურინა შეასწორო მე კიდე აცხნევ იმიტომ რომ ქარი ვერ გათვალეს სწორად, იმიტომ რომ ეს асапეთкеbeli bermozomis tsorat da milioni isari ra kuemekhis trola kheloneba khoda balistikuri raketis shemtkhoashits ideia igivi ari da ro shen akeda ro dastartao raketit amave asetivi daushot amkhelave bumps dastartao prosta natslodimisa ro kuemekhshi buu apetkdes da morcha meti mere danacheis udros zala zalas kargavs shen pirekit gaushvi da nel nel anu nel ara senushi chkara mara chkardeba chkardeba mara rats upro zevitadis upro ishviati arda upro ჩქარდება და აი ამაში იგებ ძალიან ჩქარი გამოდის ბოლოს ეს რაკეტა რა და ძალიან გვიან უთავდება ეს საწاوی და მერე იწખებს ვარნას ამის გამო ბევრად მეტი რეინჯის მიღწევა შეგიძლია ესე იგი ბალისტიკური რაკეტები პრინციპი შე ესე შინაარსობრივად თუ თქვა ბალისტიკური რაკეტები არის გრადიც ჰაიმარცის სმერჩიის ისკანდერის და ტოშკა უცხო პირდა ანუ ყველაფერი რაც მიწიდან რაკეტული ძრავით ისtartება რასაც ფთები არა აქვს და პრინციპში აორდება და ჩამოვარდება ბალისტიკური რაკეტა. განხოება ქვემეხიდან გასროლილ ჯურს. ჯურვიდან ისე რომ ჯურვი ჯურვის ამბავი ისტორია მთავდება ქვემეხის ლულის დატოვების მომენტში, ვეი იმის მეરે ვეღარ ჩქარდება და ეს რაკეტა ჩქარდება როგორც წესი თქვა პიკურ მომენტამდე, უბრალოდ რაღაც 2-3 წთში რა, მეરે კიდე გააჩველებს ზევითაც და მეરે ჩამოვარდება ბალისტიკური რაკეტებს, ამიტომ აქვს ძალიან დიდი რეინჯი და ძალიან ჩქარა მოფრინავენ ჯერ კიდევ როდესაც შენ თავზე არიან ანუ ძალიან თუ იმის გამო რომ შენ ელება გვიან დაიწეს და იმის გამო რომ აჩქარება გააგრძელეს გაიშვათებულ ჰაერში ძალიან დიდი რეინჯი აქვს და ამის გამო ხშირად ეს ბალისტიკური რაკეტები პრაქტიკულად космоში გადენ ნუ 50 კმ-მდეებიან ხანდა ხანდა რაღაც ანუ საოცარ სიმაღლებს ზე ადიან რა თუ გადა თუ მოინდომა იმ მსროლელმა რა და ამიტომ გადავიდა ის რომ ეს ვედვა რომელიც გააკეთეს ჰიტერის დროს და რომასაც ლონდონს ურტყამდნენ, მე რე ის გადაიზარდა კოსმოსურ პროგრამაში. ანუ უმეტესობა ქვეყნების ბალისტიკური რაკეტების კლევები მე გადაიზარდა ეხა ჩინეთისაში, მაგა ჩინეთის, ჩინეთში ხდება იგივე. გადაიზარდა კოსმოსურ პროგრამაში, იმიტომ რომ პრაქტიკულად კოსმოში გასვლასაც აი ესეთ უწახვალ, კოსმოშიც გახვალ რა და თუ არ ეცდები რომ უკან ჩამოვარდე და ერთ რაკეტას თუ მეორე რაკეტას დაადე ბომბის მაგივრად, რომელიც უნაزيدოს. ხო და მე მოკლედ ამ მოგებებმა რაც მოიგეს იმითი რომ ლულის მაგივრად დითხანს ჩქარდება და რაღაცეები გამოიყენეს იმისთვის რომ წურს ანუ ეს ლულა რამ ხელונה გააკეთო რომ დიდი ჯური ტონიანი ორტონიანი გაისტროლო და იქ პროსტა დიდ რაკეტას ამაგრებ მაგრამ თვითონ ხომი ფრინავს და არ არის რაღაციდან ხო არის ისური ნელა ჩქარდება მეერე რა აჩქარდება зато 2 ტონა გავატანეთ რა ასაფეთქელი და ამიტომ როგორი წესი თანამედროვე ბალისტიკურ რაკეტათ რასაც მოвихსენიებთ იმიტომ რო გრადიც ბალისტიკა هاي მარსის და სმერჩის რასაც მოвихსენიებთ აი სკანდერებს ტორჩკებს და რაღაცებს აი ეს ტრიស្តას რო ბალისტიკურ რაკეტათი იყენებენ მიცა მიცა რო ესვრიან იგულიស្រავარო დიდი ასაფეთქებელი აქვს და დიდი რეინ, ნუ აი 300 კილომეტრი, 500 კილომეტრი ხო? ანუ დიდი რენჯი და ისა დიდი ასაფეთქებელი. მე რე რაღაც მომენტში გამოყენებდი ბალისტიკურ 1-2. ხო და აი ე გიგაინაშვილი ხახო. დასაწყისში არ თქვი, თუ არ თქვი, კიდე ვიტყვი. რომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ მე ვლაპარაკობ საყელპუროდ და არ ვითვალეწინებ გამონაკლისებს, შეიძლება მიშნდება 50 კილომეტრი, იქით 50 კილომეტრი. აქეთ და ასე შემდეგ. მე ვაპარაკობ ისე რომ ინტუიტიურად იგრძნოთ რაზია საუბარი. სწორი დეტალები გიგა ინაშულთან აუცილებლად უნდა აფოლოვებდეთ გიგა ინაშულს, აუცილებლად უნდა ნახოთ მის ნაკწერებს, მას აქვს ვებსაიტი და იქ არის ყველაფერი კარგად დეტალურად აღწეული, გამონაკლისებით, შესატყვისები და ასე შემდეგ, სწორი ქართულით და ყველაფერი. ხოდა მოკლედ, მე ამ ბალისტიკური რაკეტების შემდეგი განვითარება იყო, რომ ბიჭო, მოდი ტვიფრინავი დავტვირთოთ ბომბით сук а მოვისვათ კაცი იქიდან სულ ერთი დიდი ბომბი გავაკეთოთ და რაც უფრო დაიხვეცა მართვის ისინი და GPS-ი და ტექნოლოგიები და ყველა ფერი რომ შეგვიძლია რომ თვითმავრი მიფრინდეს იქ სადაც ანუ გამოვიცნოთ სად არის ბალისტიკური რაკეტების დიდი პრობლემა იყო რომ араზუსტი იყო ვერ ვიცნობდით სად არის მათ შორის ის რო არის ხა ასე ერთი რომელიც მომენტ ფტოსანი რაკეტა იმის გამო რომ მაშინ GPS-ი ჯერ კიდე არ არსებობდა რომ გაისროდნენ და დაახლოებით ის რო სიჩქარით და კომპასით და რაღაცით დაახლოებით გაზომავდა სად მიდის. მე კამერა ერთებოდა და პროსტა რამე დიდ ობიექტს რო დაინახავდა იმას ურტყამდა და ჩანაფიქრი იყო რო გემების საწინააღმდეგო კამერა იყო. რო ფუ რაკეტა იყო რო აი რო ჩაირთვება, რო გავა ბოლოსკენ, ფრენის ბოლოსკენ თავიშით რო გადაწყდეთ. შეიძლება თუ გამოშტერდეს და წყალს გაარტყას, ხო, მაგრამ თუ სწორად გაიგვიძა, ჩაირთვება, ჩართავს კამერას და აბა რა არის? დიდი silueti. თანაბარ ფონზე დიდი silueta და იმ დიდ siluet e, zoom-იზნებს. რაცო გემი ვიპოვე. ხო და ამის გამო корпуსებს ხდება, იმიტომ რომ корпуსები გونية გემები. ამიტომ ამიტომ არის არაადამიანობა მაგ რაკეტების ქალაქების ძინა უნდა გსროლა. ხო და აა მოკლედ რო განვითარება ბალისტიკური რაკეტის იყო ის რომ მოდი ეს რაკეტული ძრავი კი არ გაეთიშოს მოდი თვითფრინავი გავაკეთოთ თვითფრინავს ის მუღამეგრო ჰაიერს ეყर्दნობა რო ესე კი არ აგდებდა უკან კი არ ჩამოვარდებდა და ვსო აი რაღაც რო ავარდა ამithi გადაწყვეტილია და ახლოებით რაზონაში დაواردება ჰაიმარსი კი თავისთავად თვითონ უმიზნებს და 2 მეტრის სიზუსტი ხდება უმიზნებს ყუდით თავისი ყუდით ჩერეს GPS-ი ხდება სადარი და უმიზნებს მაგრამ ყოვლთვის განსაზღულია, სად დაواردება. ამიტომ ჰაიმარსი რაკეტით გაისვრის იმ იმას პაკეტს. ძალიან გააჩნია ხან ისე დაბლა ისვრის და ესე წინ ხან მაღლა და ზევიდან კიდებს და რაღაცეები რა. იმიტომ რომ ბალისტიკური რაკეტაა და რო მორჩება რაკეტა წვავს, მე გადაწყვეტილია სად დაواردება. ხო და ფრთოსანი რაკეტების მუღამი ბალისტიკურისგან განსხვავებით არის იმაში, რომ თვითფრინავია, რომელშიც უბრალოდ დიდი ბომბი დევს. ნაცვლად пилоტისა, დრონი არა, ზუსტად, ანუ არ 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 ვაჭارب დრონია თვითფრთაფრთოსანი ракета, არის დრონი, რომელიც თვითкамиკაძია. Это он დიდი камикадзе дрон. და მოფრინავს ditqans იირჩევს რაღაც ჯერ GPS-ით რაღაც კოორდინატს. მერე შეიძლება ხანდახან მართვაცა აქვს, ანუ რაღაც სატელიტით შეიძლება რომ დაუკავშირდეს ხან წინასწარ ჩადებული სურათი აქვს, იმ სურათზე უნდა მოიწნოს რაღაცა და იმას უნდა დაასკდეს. ბევრ რაც უფრო ანუ თამა გავკებს და რაღაცებს ძალიან დიდი ჯკუ აქვს, რო რაც შეიძლება იმას მოხდეს რაც საჭი. ხანდახან ძალიან კარგი მექანიზმია, მიწაზე თუ ყავს უმეკაცი და ლაზერს მიანათებს სპეციალური სიხშირის ლაზერს მიზანზე. ის ფრთოსანი რაკეტა იმ ლაზერის ანარეკს შედაოს და იმას ეჯახე, მაგრამ ატომაგაუკები вообще და баллистиკური რაკეტებია, მაგ баллистиკური რაკეტებია, მაგრამ ისე ვრა, თუ სწორად გათვალეს და ახლობიც ამნა დაواردდეს, მე რე იმ ლაზერის იმაზე თვითონ ემიზნება როგორც хаймарცის რაკეტა. хаймарციც ეგეთ რაღაც ლაზერგაიგიდ რაღაცებს ისვის. ხო და მოკლედ მუღამი იმაში არის რომ აი კიდევ დამა გავგვი მაინც ფრთოსანი გვიგასთან გაარკვეთ დამა გავგვი რომელათი ანუ ამაჩორის ზღვარი ნელ-ნელა სულ უფრო და უფრო იშლება რა ანუ ფრთოსანი რაკეტების გამოყენება უფრო მონგებიანია და სტარტის მომენტში რაკეტის ძრავს იყენებს მე რეაქტიულ ძრავშ თავს მე ეს პატარა ფრთებით საკმარისია დასაკაროჩი რა ანუ ექო სუბალანსია რა მხელა ფრთახი ჭირდება რომ ხახუნი ბევრი არ კონდეს მაგრამ არც wardebode რა ხოდა რაც მეტი სიჩქარე გაქვს უფრო ანუ და მახ 3-ზე და მახ 5-ზე Вообще პატარა ფთები გჭდება და ძალიან დახრილი და რაკეტას გავხარ ანუ თუ ნახავთ ფიფრნავის რომელიც დიდ მახებსზე დაფრინავს მახი არის ბგერის სიჩქარე მახი 1 არის ბგერის სიჩქარე და სამ სამ ბგერის სიჩქარეს დაფრინავს რაკეტას გას ისეთია და რა განცდებას უღარ არის უღარ ხდები რა არის ფიფრნავი და რა ხოდა მოკლედ ფთოსანი რაკეტების მუღამი არის ის რომ კიდევ უფრო მეტი მანძილი აქვს იმის გამო რომ தித் ராகத் здравი chartulidan moparpateps am haierze da ai shakhedi da kalibri shinaarsobrivat 1 day giweremia zustad zustad kamikadze droni didizomis phtosani zdraviani ogon shakhedi ari propeleriyani zdravit skuteris matori yak da propeler satrialis da moprinavs nila magram didire 1000 kilometri yak range ditxas moprinavs ra gps chadebulia koordinati da modis ik miwa da kalibri ari reaktivul zdraviani რომელიც ასევე დაბლა დაფრინავს, ნუ აი ჩადებულია რომ რელიეფის გამეორება შეიძლება. ცოტათი სიამაულში ძალიან ვერიმერო სიამაულში ბევრი პრობლემები აქვს ამ კალიბრებსა, ყველაფერს პრობლემები აქვს, მაგრამ ნუ მაინც დიდი სხვაობა ემაშია რომაც სოთ ესე გადაკიდებისა, ტიპი მოუყვება, მიწას მოყვება რაღაც და უშოთ 100 მეტრზე მიწიდან გაივლის, რა ვი, 1500 კმ რეხვავს რაღაცას, სადღაც ღрмаძურში რა, რაც ჰიტლერს 20ცნება იყო, ინტერის 20ცნება იყო, კონონო და კალიბრები, დიდი 20ცნება, მაგრამ ნუ, კიდევ კარგი, რომ ამიტომ ვიძახი, რომ ესომი ძალიან საშიშნელია, იმიტომ რომ პუტლერს და ჰიტლერს შორის შინაარსობრივი სხვაობა ძალიან მცირეა და პუტლერს აქსიზი არაღი ფრთოსანია უტამაგავკიო ნიკამ. აა პუტლერს აქსიზი არაღიrazat 20ცნებობდა ჰიტლერი, მათ შორის ატომური არაღი. ამიტომ ტესტია ეს სამყაროს ეხა ვიგებთ რა მოხდებოდა რომ ჰიტლერს გქონოდა ატომური იარაღი. ნუ ჰიტლერი შეიძლება შეიძლება უпроგიჟი იყოს, შეიძლება ის ეგეთი გიჟი არ არის, არ ვიცი. შეიძლებაშიქნიდან, როცა ცხოვრობდი მეორემ სოფლეओंს და 41 წელი იყო, ჯერ ვერ ხდებოდი. რა მოხდება? არ ვიცი. მაგრამ ნუ აი ეს არის, ანუ ჩვენ გვყავს ჰიტლერი, რომელსაც აქვს wait was супер განვითარებული ვერსიები просто вера ай ай ჰიტლერის ert 1 дидესი მიღწევა იყო логистика ხო მან ანუ ძალიან დაალაგა ძალიან დიდი რაოდენობის წარმოებები მათ შორის ай პორშეთი და ვიღაცები ხო რაღაცნაში წაახალისა пираты private წარმოება და რაღაცეები მაგრამ უზარმაზარი საწარმო სიმძლავრეები ანუ განუმეორებელი ხო და ა პუტერის დიდი აキლესის ქუსლი ეგარი რა რომ საწარმოს ინჟინერები ვერ დაალაგა და ხალხის ჰიტლერი ძალიან მუშაობდა ხალხის შინაგან მოხდვაზე ამ მომის twists და რაღაც идеოლოგიის შექმნაზე და ამას არც идеოლოგია კარცაა პირდა სამაგიეროთ რამდენადაც პუტლერს აქსის იარაღები რაზე ჰიტლერი ოცნებობდა პულერს აქსის ზარმაზარი მინუსები რაც თანამედროვე დრო მოიტანა ავტორიტარებისთვის რო არსებობს YouTube-ი, ინტერნეტი რაღაცები და ისე ხალხის გამოშტერება არ გამოდის როგორც ჰიტლერი აშტერებდა როცა რადიოდან ერთდიივი რაღაცას ტრანსლირიებდა და მიტი საშუალება არ არსებობდა ინფორმაციის მიღების ამიტომ ეგ ბალანსი არის მოგლეთ იმედი ახსენი ბალისტიკური სროლა მე ხიდან აღუთხორსინა რაღაცნაირი რომ ლულას რო დატოებს რაღაცა გადავარდება და მე მთელი გზა კსიჩქარეს კარგავს ამიტომ შორს ვერ და ვერ ისვრი და სიზუსტე ნაკლებია და წონა რასაც აგდებ ნაკლებია იმიტომ რომ ლულა უნდა ზარდო და ეს მე სათრევი სათში საშინელი სათრევია ვეღარაფრიდან ვეღარ ისური უნდა გაშალო და დათ გამოამზადო რაღაცა უბედურება და დღეში 3 ცალი გაისრო და ბალისტიკური რაკეტების აზრი არის იმაში რომ რაკეტული ძრავი უმაგრია თვითონ იმასაფეთკებს რუსი ახლა შევпетქველი უკან რაკეტა და ნელ-ნელა ჩქარდება და რაც უფრო ზევით ადის, უფრო ჩქარდება და ამ energetikash mogebis gamoshgelia კიდე უფრო დიდი ჯური გაატანო და კიდე უფრო შორს გაფრინდეს, ბევრად უფრო შორს რა და შემდეგი განვითარება არის ფრტოსანი რაკეტები, რომელიც ნაცვლად იმისა, რომ ავარდეს ბალისტი და მეორე ბალისტიკური ტრაექტორიით ჩამოვარდეს, შევითფრინაოს ხდით ბომბს კამიკაძე დრონს და მიფრინავს თავისით და ძალიან დიდ მანძილს გადის, ძალიან ეკონომიური და იქ დაასწლებ რა თქმა უნდა კიდე უფრო დიდი ბომბი შეგليا გატანოთ და კიდე უფრო შორს წაიგებს და მე მე არის ეხლა ამოვიდა ამათი ისი მიქსები მიქსებს ვუარსებობდა მაგრამ ეხლა საინტერესო მიქსები არის ჰაიმარსის ისა რომელიც პირდაპირ ჰაიმარსის რაკეტას აზრობენ ამაჩქარებელს ბომბას რაც რაც პეტკდებოდა იმას ძველ რაკეტებს რაკეტის ამაჩქარებელს იღებენ და ცხويرზე უმაგრებენ ფრთოსან ბომბს. ეგეთი ფენომენი არსებობს, თვითფრინავები აგდებენ ხოლმე ბომბი, რომელსაც ბომბის ფორმა აქვს, ოღონდ პატარა ფრთები აქვს, რომელიც იშლება. და მუღამი არის იმაში, რომ ეს ბომბი თავისი ძრავი არ აქვს, მაგრამ პლანირებით, ხო, დითხანს ფრთები ისე აგათვლი, რომ შეույძლია დითხანს იფრინოს სანამ დაეცემა. ანუ უბრალოდ ქოვიტკი არ واردება. მიფრინაუს და ამ ჰაიმარსის ძველი ჰაიმარსის რაკეტით უშვებენ ამ ბომბს რომელიც თვითფრინავის ბომბია თავიდან აწარმოები. მერე ეს ბომბი შლის ქთაებს და ბალისტიკური ისნაცვლად მერე ხდება ესეთი პლანირუში ბომბა, ფთოსანი ბომბი რომელიც ამის გამო manzili ezrdeba, რა? ანუ უკან არ ჩამოვარდება მანქან მე ეცდება იფრინაუს, მაგრამ ძრავი არა აქვს. მაგრამ зато ჩიტია რა. ყველაფერი თქვი აჰ სვიათი კარგი არის მით მაინც კაცო ადამიანები არიან ვისაც ჭირდება რომ ახსნა მოისმინონ ანუ და ვნახეო წავიკითხე და იქ ვერ გავიგე და იქნებ ამ ანუ არის ჯერ ესეთი ენის პრობლემა მე რა არის ამ ხსნილის პრობლემა რავი 10 ვიდეოს დაგლინკავ 10 ვიდეოს რა ზეც გ인다 რაც შენ არ იცი და შეიძლება მაინც ვერ გაიგო მაგრამ არა არ ახსნა ელემენტარულად აი გიგა ინაშვილი როგორ ძაან კომპეტენტურია და ძალიან მიყვარს როგორ სამთან მე თვითონ გავრბივარ და გიგასთან ვიგებ რაღაცებს. რაღაც বেისिक რაღაცემ უნდა იყოს რომ გიგას ახსნილი გაიგო. არ იმიტომ რომ ძნელია ან დეტალურად ხსნინ ან მუშურგლეხულად რა არ გამოდისო, ან ორივეს თუ ხსნი იმ ხელასტატე არავين აღარ ეკითხულობს მე რა. ხო და ამიტომ მე ეგ ნიშა მაქვს რომ უნდა მუცილით იგძნო რას ვლაპარაკო, რაზე ვლაპარაკო რა არის რაკეტები და მე დანარჩენი გიგასთან. ზო დაჟეო წუჩშავეთი. პაკა.